საქართველოს ბანკზე თავდასხმასა და მძევლების აყვანაში ბრალდებულმა ბადრ იესებუამ თავის ადვოკატზე უარი თქვა და დარბაზიდან დაითხოვა. ბრალდების საქმის განხილვა მოწმეების დაკითხვით უნდა გახსნილიყო, თუმცა ყველასათვის მოულოდნელად ადვოკატს პროცესიდან მისი ჩამოშორების შესახებ ესეფუას გადაწყვეტილება მოსამართლემ გააცნო. بدري سبوس ادوكات ماموس مارتلس جانجاي غرومي سبوس اخرت سوس دسك مشامو شوربوليا لكسوكو بيتزس ساسا مارتل دارباشي سبو موترالو ميسيات جيلي ميس جوردت اغاريغو تبليسي دان زوجتي ساغان جابت سخدوميس وشاصل ماكو بيتزم ساكو تاريني فتبت ختمتزم شايغو داربازي داتوى اساريس ეს ვთქვა არნახული ზეწოლა რომელიც ამ შემთხვევაში ხორციელდება მასზე და აიხლა რომ ემშვიდობებოდი ბოდიში მომიხადა თვითონ და მითხრა რომ ეს მისი სურვილი არ იყო ირკვა რომ ყველაზე ცნობილი ზუგდიდელი ბრალდებული ბადრი ესებუა ადვოკატს მისი სახელით გამოგონილი წერილების გავრცელებაში ადანაშაულებს ესებუას ნდობით აღჭურვილი ადვოკატი სოსო ჯანაში ამტკიცებს რომ ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში ბრალდებული სახელით წერილი გავრცელდა თუმცა ის არა ესებუას არამედ სხვისი სავარაუდოდ თავად ლექსო კობაიძის დაწერილია გავრცელეს ესეთი ინფორმაცია რაც რეალობას არ შეესაბამებოდა არნაირი წერილი ბადრი ესებუას ადვოკატისთვის არ გადაუცია და იქ გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რომ თითქოს შეყვარებული ყავდა აი ამ შეყვარებულთან დაკავშირებით იყო გადმოსული აფხაზეთის ტერიტორიიდან დათხოველი ადვოკატი ამტკიცებს რომ გავრცელებული წერილი ნამდვილად პირადად ბადრი ესებუამ დაწერა სადაც ბრალდებული ყვება რომ თვეების განმავლობაში თბილისსა და ბათუმში ცხოვრობდა და საზოგადოებრივი ტრანსპორტითაც გადაადგილდებოდა ოკუპირებული ტერიტორიიდან კი საყვარელი ქალის გამო დაბრუნდა მოდი მაგ დეტალებზე არ შევალთ ეხა ეგ არის აბსურდი და რა თქმა უნდა ბადრის იყო და არ იყო ეს ესე ვთქვა სხვა მოგონილი ესებუ არც გავრცელებულ წერილს აღიარებს და არც ბრალს დღეს ზუგდიდის სასამართლოში ყოფილი მძევლები დაკითხეს მათ შორის მურმან ბულია რომელიც მძარცველს ბანკის დატოვების შემდეგ ჩხოროწყუს სოფელ კირცხამდე თანახლდა ბულიას თქმით თავდამსხმელმა მდინარის პირას გაათავისუფლა და უკან მოუხედავად გაქცევა უბრძანა ესებუას 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება